გავაგრძელოთ ჩვენს ტელემაყურებელთან ურთიერთობა. მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით და ახლა გადავინაცვლოთ ნინუცა მაყაშვილთან. უნდა მივესალმოთ მას, რომელიც ლილიდან ბახმაროშია და დღევანდელი გადაცემა შეიძლება ითქვას, რომ პოზიტიური ამბები და ადამიანები გვაქვს დახუნძული და დარწმუნებული ვარ, გაგახარებთ ნინუცას ჩართვის მასპინძლებს. ნინუცა დიდია და ლუკა შუბითიძე შემოგვიერთდებიან, თუმცა გვახარებს კიდევ ის სურათი, რომელსაც ხედავთ. ნინუცა, რა ხდება? მან მე შემოდგომას მოველოდი და ზამთარი დამახვედრე. საოცრად ლამაზია ყველაფერი, აი საოცრად. აი დამიჯერეთ კიდე კარგად კამერა ვერ აღიქვამს იმ ჰაერს, იმ გარემოს, იმ სივრცეს ახლა რაც ჩემს უკან არის მაქსიმალურად ვცდილობ რომ დაგანახოთ. საოცრება არის, სილამაზე არის, ბახმარო არის სილამაზე, ბახმარო არის სიმშვიდე, ბახმარო არის ჯანმრთელობა. და ამ ყველაფერს ემატება ისიც რომ არა ჩვეულებრივ ადამიანთან ერთად ჩამოვიდი, რომელთანაც სამი წელი ვილტვოდი ჩამოსასვლელად და დამადგა საშველი. მადლობა ელენე ჩიტაშვილს, ლიკუნა ნოზაძეს და მარია მეშლუბიანს, რომ მე გამომიშვეს ამ საოცარ ადამიანთან. ჩემი მასპინძელი არის დილიდან გივიკო, გუში ღამიდანაც და დღეს დილიდანაც გივიკო დიდია და ბატონი ლუკა შუბიძე, რომელიც უკვე დილიდან მოწადინებული არის, რომ ჩვენ ლექსები გვითხრას. როგორ ახარ? კეთილო და კარგო ადამიანი. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, მივესალმებით თქვენს უსაყვარლეს წამყვანებს და სრულიად საქართველოს ძალიან ძალიან მიყვარხართ და ყოველთვის მზად ვარ იმისთვის, რომ დიდი სიხარულით დაგხვდეთ გული. ჩვენ ძალიან გვიყვარხართ და დიდი სიამოვნებით მზად ვართ საერთოდ აქ გადმოვიდე საცხოვრებლად, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. მოდით ჩვენ დიდი სიხარულით დაგხვდებით ყველას. მიუხედავად იმისა, რომ თქვენი სახლი ყველაზე გამორჩეული არის სხვა კოტეჯებს შორის, როდესაც გუში ღამე ჩამოვდეთ, იმიტომ რომ განათებულია, მოწესრიგებული არის, მე ვიცი რომ ძალიან ხშირად სტუმრობენ ტურისტები. შიდა ტურიზმიც ასე თუ ისე ნელ-ნელა მე მგონი ფეხს იდგავს. მაგრამ მე მაინც მინდა რომ ჩვენს მაყურებელს მოუწოდო რომ დანარჩენი ბახმარო თითქმის ცარიელი არის და აქვს იმის პოტენციალი და რესურსი რომ ძალიან კარგი და სასწაული კურორტი გახდეს. კი ბატონო, აქაურობა არის განძი და ეხლა რაც შეეხება ზამთრის სეზონს, უკვე მე-4 წელი აქ ვიმყოფები, 2 თვე არ გავდივარ კურორტიდან და ამ დროის განმავლობაში უამრავი ადამიანი მოდის ჩვენთან, ეხლა უკვე მზადებით საახალწლოდ და გვინდა რომ აი რაღაცნაირად უფრო და უფრო მეტი ჩვენი ქართველები მოვიდნენ სხვადასხვა კუთხეებიდან და არა მარტო უამრავი ტურისტიც ყავს ხოლმე. კი, აი მე ვიცი რომ თელი ზაფხული აქ ეთხარ ხოლმე და ჩვენს მაყურებელს ცოტათი ესე დავასპოილერებ და ვიტყვი რომ შემდეგ ჩართვაში კიდევ უფრო ხასიათს გაჩვენებთ გურულებს როგორ ეჩქარებათ და რა დონეზე დაიწყეს მზადება, მაგრამ ლუკას მინდა მკითხო ახლა ერთი ორი სიტყვა. ლუკა, როგორ ახარ? რა შევი? მე მზადებოდი ამ დილი თეთრში ჩასატყველად. ამ ვიცი რა მითხარი? საახალწლო ლექსები ნასწავლი. ჩვენ ვიცი რა, საკმაოდ ძალიან აქტიური მომხმარებელი ხარ. ვაიმე, გავგიჟდები. აი ეს ნახეთ, ეს არის დილის გემრიელი კაკაო თავისი ზეფირებით. შენ მე ვიცი რომ ესე ლექსები გაქვს მომზადებული, მაგრამ სანამ ლექსებზე გადავალ, საკმაოდ აქტიური მომხმარებელი ხარ სოციალური ქსელის, უნდა ითქვას. თავისი გამომწერებიანა, შენი რაღაცა ესე ვთქვა, ეხლა რომ მოდაშია ის სიტყვა, შენი კონტენტი გაქვს შექმნილი და როდიდან დაიწყე ამ ყოველთვის კეთება? სუსტად არ მასწავლოს, 4 თვის უკან თუ 3 თვის უკან თუ 5 თვის უკან სუსტად არ მასწავლოს. აჰა, მითხარი და მოგწონს რასაც აკეთებ? ну მე თქვი გივიკოსთან როცა ვარ ეს დაიწყე 3 თვის უკან გივიკოსთან ყოფნა და ისე 7 წელს ვიყავი. ხმის ხა? ეხლა 4 წელს. აჰა, ну 2 წელია. და იცი რა მითხარი გუში, ჩვენ რასაც საუბრობდით საღამოს, ეხლა ხმამაღლა არ ვიტყვი, ჩამოყალიბდი მაგაზე? არა, არ ჩამოვყალი. ჯერ ვერ ჩამოვყალი. ეთერი რო დასრულდება. მე მიხდება, მე აი გოგო თუ არ მიხდება. ეთერი რო ერთი წამ მომისმინე ბატონო ქივი. აი ჩვენი მაყურებელი რო მიხვდეს, გივიკოს ურჩებდა ცოლს, მე რო გაიგო რომ ეცება მარტო ხელა, მე ვუთხარით რომ მეთქი მე გავყვები მეთქი გივიკოს ოთქო და ეთერში შემოგხედავ ერთი როგორი იქნები რო დასრულდება, მე მივიღებ გადაწყვეტილებას. ხო დილა. მე აი ჯერ ყავადავლიოთ ერთად შეკაკო ხო? და რამე გურული დასწხია? რაღაცა გურული დასწხია ხა. ამწვანებული ქედები. კი ბატონო.
ამწვანებული ქედები, ვარდი ყაყაჩოიელი, ბახმაროს მხრიდან მოსული, ნიავი გადამთიელი, მთაზე თამარი ციხია და ციხე მზეცა გახია, თავზე რომ ჯანღი ეხვევა, გურული ყაბალახია. ჰეი, ამოდი ძმობილო, შეხედე მზეს რა ახლოა, გაღმატოლების კალთები, ირმების საბალახოა და ეს გურია კი არა, სიცოცხლის ამოსახლოა. გუბაზეულო მითხარი, შენი სათავე სად არის? მე გუბაზის რაშივით, რომ გაგიშლია ფაფარი, თუ რალივით რომ გადმოგორდა, ზე მცეცხლი ხვარდალია, ეს მზიათ გურულების გული და ნაღვერდალია. ამწვანებულო კედებო, ვარდო ყაყაჩო იელო, ნახმაროს მხრიდან მოსულო, ნიავო გადამთიელო, სავარსკვლავმა დაყურსას და ზეცა ქედებ შერჩვია, ერთი ამზე და სამშობლო, მიწა და ზეცაც ერთია, ზე მთაზე ფეხებს აიტრევს, დარჩენა ესე მწყურია, სიცოცხლის სამსახლოა ჩემი პატარა გურია. სასწაული ლექსი იყო, ძალიან დიდი მადლობა. ისე მოდი მე და შენ ჩვენი ჭიქები რო არ გაგვიცივდეს, აი სტუდიიდანაც ტაშ გიკრავენ, მე და შენ ჩვენი კაკაოები რო არ გაგვიცივდეს, ერთმანეთს მიუჭახულო, დილომშვიდობისა უთხრა, დილომშვიდობისა საქართველო თქო. მე პატარა სპოილერს გიტოვებთ, აუცილებლად თუ დაнахოთ შემდეგი ჩართვებისათვის, რომ იხვდეთ რამდენად სუსტროფები არიან გურულები. ამ დაჩი საღარ ვიცი. აუ რა მაგარია, ნინუც აი გონია რომ ზღაპარში ხარ, რომ მართლა აი ზღაპარშია. სურათი. ანუ იმდენად შეხვდები რომ იმდენად მომენატრა ჩართვები და იმდენად მომენატრა ქალაქარეთ გასვლა, რომ არც ამინ შევუშინდი, არაფერს არ შევუშინდი საერთოდ. პირიქით აი ესე დიდი სიამოვნებით და დიდი სიყვარულით კახეთიდან უცებ აღმოჩნდი აქეთ. ძალიან მაგარია. მოკლედ, ისეთი იქნება. მონატრებულზე ნაკლები ჩართვა არ უნდა კონდეს ადამიანს, შეიძლება ითქვას. რა რალამაზია ბახმარო. მართლა ზღაპარს გავს, აი სურათი და მე ეს პერსონაჟები, ადამიანები, რომლებიც მასპინძლობენ ნინუცას. დროებით დაგემშვიდობებით ნინუცა. ნინუცას დროებით დაგემშვიდობებით. მოკითხვა მან ყველას. ცოტა გაწმინდა ნინუცა, იმიტომ რომ ეჭვი მაქვს რომ ძალიან ცივა. ბაყაშვილი დილიდან ბახმაროშია და ისეთ სილამაზეს გვაჩვენებს იქედან და ისეთ ადამიანებს. ამ ჩართვაში ამჯერად უკვე? აი, ამ ჩართვაში უკვე მასპინძელი შეცვლილია. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა საქართველოს, დილამშვიდობისა მეგობრებო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ულამაზესი ბახმაროდან, სადაც არაჩვეულებრივი ჰაერია და აქაც ეთყობა, ესე იგი, გურულების სულსწრაფობა და აი ის სიურპრიზი, რომლის ჩვენებაც მინდა და ჩვენთან უკვე ნაძვისხე დგას, მომზადებულია, ესე იგი. ბოლო დეტალიც აგერ დავამატეთ. ესე ადრიანა თემზადები თან. დიახ, იმიტომ რომ ჩვენთან უამრავი სტუმარი მოდის, როგორც წენან გიქარით და უკვე გვინდა რომ საახალწლო განწყობაც ჰქონდეს. აგერ ბუხარი. კი. აი საჩუქრებიც მზად არის, რომელსაც ლუკა ალაგებს ლამაზად თავისებურად და რაც მთავარია, თქვენი შეუცვლელი კერძი, რომელიც ჩვენთან არის და მთავარი საშობაო ტრადიცია გურული ხვეზელი. ახლა შენ იმ ფერის სტუმარი მყავხარ აგერ, ავაგაგიშოფ ისე რომ გურული ხვეზელი არ დააგემოვნო. არ დამაგემოვნებინა. მე ვიცი რომ გურულ ხვეზელს აქვს თავისი ტრადიცია და ეხა ტრადიციასაც ვკითხავ, ესე იგი ცომი მზადდება ყველი და მთავარი ინგრედიენტი არის კვერცხი. კვერცხი კი, დედა, მთავარი ინგრედიენტი. მოხარშული კვერცხი ბევრი ყველი. და ასევე ისიც ვიცი რომ რაღაცა ტრადიცია კი არა, რაღაცა ერთგვარი რიტუალი არის. აი ძველი თაობაზე ბებია ჩვენის თაობას. ოჯახში რამდენი წევრიც არის, იმდენ უნდა გაკეთდეს გურული ხვეზელი და არის ხოლმე ესეც რაღაცა შელოცვასავი. უნდა შემოგატარო. შენი მუცლის სატკივარი აღმა ქარს და დაბლა წყერს ეს წყალს და სამჯერ ესე მუცელთან არის შემოტარება. კი ბატონო. მოკეთ იმისთვის რომ თუნდაც არ არის აუცილებელი რომ სხვა ტურისტები, მაგრამ რა თქმა უნდა სხვა ტურისტებზე თანახმები ვართ, შიდა ტურიზმიც ძალიან იდეალური იქნება რომ განვითარდეს. ძალიან მიხარია რომ შიდა ტურიზმი ამ 4 წლის განმავლობაში ფიქრობ რომ არის ძალიან კარგად მიდის ეს ყველაფერი და უამრავი სტუმარი ყავს და ეს ამ კურორტს ძალიან ჭირდება პოპულარიზაციაში. ნამდვილად. კი, მითუმეტეს ახლა ნელ-ნელა უკვე დღესაც ქარიანი ამინდია თოვლიც მოვა. აცა ხელს გვიშლის, მაგრამ აგი ქარი იმის მანიშნებელია რომ მალე დიდი თოვლი გვექნება. მალე დიდი თოვლი მოვა. მოდი ჩემთან ლუკაჩო, შენ ლექსი გაქვს სათქმელი ახლა ხო? მოვემზადეთ და აი ესე ბუხრის თავზე, აი ესე მოდი. მზად ხარ? კი. კიდე ვერ მოიფიქრე ჩემდა გივიკოს ამბავი? ჰა, რაფერი გოგოა. არ მოგეწონა, დამტოვებ?
დავტოვოთ. აა მე ბახმაროში ვრჩები. დიალოგ თაში ცხოვრებაზე თუ კი, კი, სად ტელეფონსაც გამორთავ და დავრჩები საერთოდ. დარჩი. დავრჩე? ხო. ვაიმე რა კარგია, მოვეწონე. ლექს მეტყვი? კი. მითხარ. გურიაში სულ სხვაგვარი სიყვარული იციან. თებში მიქარგ მოქარგული ცეცხლისფერი ინსლია. მას პინძელი შეგაწუხებს, გადაიღე საჭმელი, საიდან აქვს და ლოცილებს იუმორი ამდენი. კრიმანჭული გაგაკვირვებთ, ზეცას წდება ბანები. სულ სხვა ეშხით გიღიმიან გურიაში ქალები. სილამაზე საქრომ ნახავთ, ვერ იხილავთ მეორეს, ქურულების ნახთ იუმორს, ვერ ვინ გაიმეორებს. გურიაში სულ სხვაგვარი სიყვარული იციან. თებში მიქარგე მოქარგული ფერფლისფერი ნისლია. დღეს რომ ფერი შეეცვლება, იქ გურია იწება, სად ერთხელ დაიხილე, აღარ დაგავიწყდება. ნამდვილად აღარ დაგავიწყდებათ, ნამდვილად გურიაში სხვანაირი სიყვარული იციან. ძალიან დიდი მადლობა მასპინძლებს. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არ არის აუცილებელი, რომ რაღაცა სხვადასხვა ადგილებში ნახოთ. შეგვიძლია თამამად ჩვენივე ქვეყანაში ვიყოთ ტურისტები და აღმოვაჩინოთ ესეთი კარგი ადამიანები, ესეთი კარგი ადგილები და ესეთი სასწაული გურული ღვეზლები, რომელიც კეცი გამცხელებულია და ეხლა შეფიცხინდება. ნახევარ თვარის ფორმა უნდა ქონდეს. მოკლედ ვიყოთ ჩვენივე ქვეყანაში ტურისტები, ეს შემიძლია გითხრათ, საოცრება ხდება აქეთ. უნდა ჩამოხვიდეთ ბახმაროში. აუცილებლად ჩართვა მართლაც საოცარი განწყობა შეგვიქნა, რისთვისაც მადლობა შენ ბახმაროს არეჩვეულებრივ მახედებმა და პატარა ლუკას მადლობა იმ არეჩვეულებრივი ლექსებისთვის, რომლითაც დილიდან გაგვანებიურა. და გივიკოს თავისთავად და მოკლედ გარე სივრციდან გვერთობოდა თუ შიდა სივრციდან ერთნაირად კეთილი შური გვიყრობს და ჩვენს მაყურებელსაც დარწმუნებული ვარ. ახლა